მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ მისტერ ლიანგა და დღეს გადავიღებთ Brawl Stars. მეგობრებო, სანამ დავიწყებდეთ, მოგილოცავთ ახალ წელს. 2025 წელი იყოს თქვენთვის. კარგის მომტანი, საუკეთესო წელი ყოფილიყოს თქვენთვის გაატარეთ ოჯახთან ერთად კარგი დღეები და რა თქმა უნდა, რაც მთავარია იყო ჯანმრთელი და ბედნიერი. ხო. სანამ დღეს გადავიღებთ Brawl Stars ვიდეოს, სადაც შემოგთავაზებთ, რომ ავიყვანო 1000 თასზე ბაზ ლაითერი და მოკლედ რას ვუცდით, შევუდგეთ აქაჩვას. ნუ აქაჩვას რა, 7000 დამჭა. მერე პირველი მატჩი ვარ 93. მეგობრებო, როგორც ხედავთ, აი ასე დღეში ვარ. დარჩა 7 ბრაულერი. აქეთ გრეი, მორტისი და იქითა აი იქით ბალახებში. ახ იქით ბალახებში არის ნუ როგორც დაინახეთ. ნახე, ჩამოდის. აუ, ტაზე ამას შეუულია და ასა გამახსენდა. ეს მოპანით. მოპანით და We meet again. გავაღერა. მეგობრებო, ერთი თასი დაგვრჩა Blast off! ეს მაგარი უღრმობა მატჩი. და let's go. დაიწყო ჩვენი მეორე მატჩი და აქ გვაკლია ერთი თასი, ხო, ერთი თასი, ცოტა მოიცა. ხო და აქ უკვე You passed the math test, nerd! აქ იმედია ვინმე არ არის კემპერები. რა, მე მგონი არ არის. პიპერი არის აქ, მაგრამ საინფო ქუბი გვაქვს და ამით თავისუფლად შეიძლება მგონი ტოპ 4-ში შესვლა. აქეთ პაიპერი. Stick a fork in me. I'm done. აი ეს ამას ორი ზაპასი გავაბერებ. ძალიან ლოუზეა. არა, დარჩა. მაგრამ არ იცის როგორ გადარჩა. ყოლი აქეთ. Stick a fork in me. I'm done. აქეთ თუ აი მომდის. მეგობრებო, всё, აყვანილია ჩვენი ესე კავშირება 1000 თასზე. იმედია მეძეც ავხაჩავ. მეძეც აქაჩულია. Till we meet again. ანუ ტოპ 3-ს და ტოპ 2-ს და ესე ვგულისხმობდი, მაგრამ ეგ არაფერი. და ავიყვანეთ ჩვენი ბაზ ლაითერი 1600-ზე. აქ შეგვიძლია თავისუფლად დავიყენოთ ბაზ ლაითერი და როგორც წინაზე ვიდეოში გითხარით, ანუ გითხარით, რომ მაშინ მყავდა მე მგონი 200 რაღაცა თასზე და გითხარით, რომ მალევე შევერთდება ბაზ ლაითერი ლილის და ბაზს და დაამშვენებ ჩემ აკაუნტს მეთქი. ესეც მოხდა. ლილის და ბაზს უკვე გადავუსწარით კიდეც. ვისაც არ გინახავთ წინა ვიდეოები, ხო, ყველა მაქვს თაიერის ვიდეო დევს არხზე. გთხოვთ, რომ გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ ვიდეო და ჩართოთ ზარის გილაკი. ხო. დამდეგ მშობა ახალ წელს გილოცავთ და ნახვამდის..